ღმერთმა დაგლოცოთ, ძვირფასო მსმენელებო, ღმერთმა წყალობა და კურთხევა არ მოგაკლოთ. ჩვენ სახარებაში კითხვის დროს არაერთ გზის შევნიშნეთ, რომ ფარისევლების მხრიდან, სადუკეველების, ხუცესების მხრიდან ჩანს მუდმივი ძიება რაიმენაირად ქრისტეში ისეთი ნაკლისა, რომელიც შემდეგ მათ მიცემდა ხელსაყრელ საიმისო პირობას, რომ რამეში ემხილებინათ მაცხოვარი. მაგრამ ვხედავ ჩვენ, რომ აი ეს მცდელობები, რომელიც ქონდა იუდეველი ხალხის სულიერ ხელმძღვანელობას, ფარისევლებს, სადუკეველებს, ყოველთვის დიდ ყურადღებას, რომლებიც აქცევდნენ ხალხში არსებულ აზრთა დინებას და მათ სულიერ მიმართულებებს, რა თქმა უნდა, არც ეს დიდი მოვლენა, რასაც ქვია ქრისტეს გამოჩენა, არ დარჩათ მათ ყურადღების გარეშე. ეს აუცილებელი იყო საიმისოდ, რომ შეენარჩუნებინათ თავიანთი ზეგავლენა ხალხზე და ყოველი მსგავსი მოქმედება კონტროლის ქვეშ ქონოდათ და არავის მისცემოდა უფლება ებატონათ აი ამ ხალხის შეხედულებებზე, ვინაიდან თავად გახდნენ ის ადამიანები, რომლებიც აი ამ ძალაუფლებას ფლობდნენ. ცხადია, ვერც მაცხოვრის ქადაგებებსა და მოქმედებებს ისინი ვერ დატოვებდნენ ყურადღების გარეშე, მაგრამ მაცხოვრის ასეთი თვალყურის დევნის ჟამს უდაოდ უნდა გასჩენოდათ რაღაცნაირი გაურება თავისი აზრებისა, რაღაც გარკვეული შინაგანი კოლაფსი, ერთი მხრივ, რომ მაცხოვრის სასწაულები, მისი ქადაგებების ზებუნებრივი ძალა, რაც ცხადყოფდა, რომ ის არ იყო უბრალო ადამიანი და რომ ღვთაებრივი ძალა მოქმედებდა მასში და აი ამ ძალის გამოვლინება იმდენად ცხადი და ძლიერი იყო, რომ არა მარტო უბრალო ხალხი ძმა უნდა დანო, არამედ თვით ფარისევლებისაგანაც კი არაერთი მზად იყო ეღიარებინა ქრისტეში მესია, მაგრამ მეორე მხრივ მისი ცხოვრების სტილი, საქმიანობის ფორმა, მეთოდები, მისი სწავლების საფუძვლები და ყოველივე ეს, რა თქმა უნდა, საფუძველშივე ეწინააღმდეგებოდა საუკუნეების მანძილზე ჩამოყალიბებულ ხედვას ებრაელებში მესიის შესახებ. ჩვენ ვიცით, რომ მომავალ მესიაში იუდეველები ხედავდნენ და ელოდნენ ძლიერ პოლიტიკურ მოღვაწეს, მრისხანე დამპყრობელს, წყინვალებ მეფეს, დაახლოებით სოლომონის ან დავითის მსგავს მეფეს, რომელიც გაათავისუფლებდა თავის ხალხს რომაული მონობისაგან, დაუბრუნდა მათ ძველ ძლიერებას და მაგრამ მაცხოვრის აი ამ ხილვისას, მისი თავმდაბლობის, გრძალულებისა და მისი ასეთი ყოვლად მიმტევებლური ბუნებისა, მოსიყვარულე ბუნებისა და საერთოდ მისი ცხოვრების წესი, რომელიც სრული თვითუარყოფის, ყოველივე ამქვეყნიურზე უარის თქმის ფონზე მიმდინარეობდა, ძნელი იყო დაგენახა მასში ის ფანტაზიური მესიის სახე, რომელიც წარმოსახვაში ჰქონდათ იუდეველებს. და ცხადია, უნებლიეთ ჩნდება კითხვა, ვინ არის ის? ამ საკითხის უგულველყოფა მათ, რა თქმა უნდა, არ შეეძლოთ. ფარისევლები, როგორც გითხარით, ქრისტეს ყველა ნაბიჯს აკონტროლებდნენ, მით უფრო, როდესაც უფალი ჩვენი იესო ქრისტეს სასწაულები და ქადაგებები ძლიერ ზემოქმედებას ახდენდნენ მასებზე, ცხადია, ისინი ყოველთვის აი ამ საკითხის ქვეშ იყვნენ. ვინ არის ის? მხარი დაუჭიროთ მას თუ ვებრძოლოთ მის ზეგავლენას ადამიანებზე და აი ამითი გაარწყლებინათ მისი ზემოქმედება მასებზე თუ როგორ მოქცეოდნენ. გავყვეთ მას თუ არა, აი ეს საკითხი ცხადია აწუხებდა მათ, მაგრამ ამავე დროს აწუხებდათ მეორე რამ, რომ ის ხომ სრული თავის უარყოფას ითხოვდა ადამიანებისაგან, რომ მათ დაეტევებიათ ყოველივე და წაყოლოდნენ მას. ეს კი ნიშნავდა იმას, რომ
მიატოვო ის წყნარი, კომფორტული ცხოვრება, პატივი, დიდება, რომელიც ჰქონდათ ფარისევლებს, რითაც იყვნენ ისინი პრინციპში განებივრებულნი და მნიშვნელოვანი შემოსავლებით ცხადია ჰქონდათ თავისი თაყვანისმცემლებებისაგან და სუფრები, მოწვევები, ძვირფასი შესამოსლები, ერთი სიტყვით ყოველივე ის, რაც მათი აი ამ მასწავლებლობისა და ხელმძღვანელობის ფონს ქმნიდა და ყოველივე ეს გაცვალო უეცრად ნახევრად მშიერ არსებობაზე ცხოვრების წესისა, სადაც მაცხოვრის სიტყვისაებრ არა აქვს მას სადა თავისთვისი მოიდრიგოს და რა თქმა უნდა მათ უჩნდებათ ეს შეკითხვაც, რომ რისთვის უნდა გავაკეთოთ ეს, რას მიიღებენ ისინი ამის სანაცვლოდ, საზღაურად. იქნება ჯილდო ისეთია, რაც გააბედინებდა მათ ფარისევლებს, გაჰყოლოდნენ მას. და ამავე დროს ფიქრობენ, არ გავყვეთ და თავისი პოზიციიდან ზემოდან მართალი კაცის, ესე იგი აი ამ ხუცესების სახით ედევნებინა თვალი აი ამ მოვლენაზე, როგორი ენთუზიაზმით უცქეროდა ხალხი ქრისტეს, მათ ესეც არ შეეძლოთ, უბრალოდ პასიურ მდგომარეობაში ყოფილიყვნენ, ამდენად მოკლედ შეწუხებულნები არიან. ვაი და ის ნამდვილად მესია ფიქრობენ ისინი, მაშინ წარმოიდგინეთ რა გვარი სირცხვილია ხალხის ხელმძღვანელობის მხრიდან, თუ ვერ იცნობ მასში ნანატრი გამომხსნელი და არ გახდე მისი მიმდევარი და არ დარჩე ბოლოში სადღაც ადგილი საბრალო რაღაც უწიგნურ გალილეულ მეთევზეებს და მესიის გვერდით საპატიო ადგილი არ დაიკავო, რომელიც ყველა პრინციპში უფლებით მათ ეკუთვნოდათ. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი მათ აწუხებდათ, არ ქონოდათ საპატიო ადგილი მესიის გვერდით, მის დიდებულ სასახლეებში და მომავალ მეუფებაში და ამაზე ფიქრიც კი წწიდა მას, საშინელება იპყრობდა მათ, მაგრამ მეორე მხრივ წარმოიდგინეთ, როგორი რისკია მათი მხრიდან, შეიძლება ყველაფერი დაკარგო, ვერაფერი შეიძინო და აი რა უნდა გამოვიკვლიო ჩვენ, ვინ არის ის? ესეთი საკითხი, ესე იგი დასვეს მათ საკუთარი თავის წინაშე, მესია თუ რათა არა შევცდეთ და ვიმოქმედოთ მართებულად და დროულად და მოიპოვოთ ის პატივი და დიდება, რომელიც მესიის გვერდით გვეკუთვნისო, ფიქრობენ ისინი და ამიტომ უნდა დავარღვიოთ მისი დუმილი, ეს საიდუმლო დუმილი, გამოვიკვლიოთ მისი საქმეები და ხედვები, მსოფხედვა და ეს არის პირველი ამოცანა ფარისევლებისა. სწორედ ფარისევლი ერთგვარ, ასე ვთქვათ, საბირჟო ლიქორად გაზრო ეძახიან, ესეთ რამეს განიცდიან თავისი აზარტული მღელვარებითა და აი ამ მომადუნებელი ლოდინით და ისინი ფიქრობენ, რას ვიზამთ ამითი, მოვიგებთ თუ წავაგებთ. ამიტომ გასაგებია მათი მოთხოვნაც მაცხოვრის მიმართ, ისინი ბრძანებენ, რომ ვიდრემდე სულთა ჩვენთა წარგვხთიო, უკვე თუ შენ ხარ ქრისტე, გვითხარი ჩვენ განცხადებულათო. აი ეს არის, რაც აწუხებს ფარისევლებს პირველ ყოვლისა, მაგრამ განა არ იყო მისი ნიშნები, ჭეშმარიტი ნიშნები, რომ ის არის მესია. განა მაცხოვრის სასწაულები არ ცხადყოფდა ძმანლადანო ამას დამაჯერებლად და უფალი ეუბნება მათ, ხომ საქმეთა რომ თავიქმნ სახელითა მამისა ჩემისათა, ესენი წამებენ ჩემთვისო. ესე იგი, მაგრამ ფარისევლები სხვასგვარ სასწაულებს ელოდნენ მისგან. როგორც მოგახსენეთ ჩვენ, ეს იყო უფრო დიდი რამ, რაც უფრო თვალსაჩინო გამეფება, რეალური პატივი, დიდება, ამ მონობისაგან განთავისუფლება, იმ ხილული მონობისაგან, რომელიც რომის იმპერიის ქვეშ იმყოფებოდნენ ისინი. და ეს სასწაულები, მიუხედავად იმისა, რომ ისინი ვერაფერს ამბობდნენ აი ამ ქრისტეს სასწაულების წინააღმდეგ, მაინც არ აკმაყოფილებდა მათ. ისინი ხომ ძალიან ბევრს რისკავენ თავისი ჭკუით და შესაბამისი გარანტიაც სჭირდებათ საიმისოდ, რომ მზად არიან დაათმონ ცოტა, მაგრამ მიიღონ გაცილებით უფრო მეტი, ვიდრე ჰქონდათ და
ამიტომ გასაგებიცაა, რატომ თქვა უარი მაცხოვარმა მათი თხოვნაზე, გვიჩვენენ ჩვენ სასწაულის ზეცით და მაცხოვარი არასდროს პირდებოდა თავის მოწაფეებს მატერიალურ კეთილდღეობას, ხომ? და როგორ მიუგეს მაცხოვარი, რომ ნათესავი მეძავი მემრუშე სასწაულსა ეძიებსო და სწორედ აი ამის გამო ამბობს, რომ მათ ამხელს აი ამ ძიებაში, რომელიც მათ არასამართლიანი ქონდან. ღმერთთან ურთიერთობის ბედნიერება, სიყვარული მისდამი, წმინდა და სათნოსული, რაც არის, აი ეს არის ჭეშმარიტი მოტივი ქრისტიანებისა და ქრისტიანობა უნდა მიუღოთ ძმამ და დანუ და გვიყვარდეს ქრისტიანობა განა იმის გამო კი არა, რომ რაღაც ამქვეყნიური ჯილდოები და სარგებელი მივიღოთ ჩვენ. ის თავად ქრისტე არის ძვირფასი მარგალიტი, რისთვისაც უნდა გავიღოთ ჩვენ ყველაფერი და ამას კარგად ცხადყოფს წმინდა წერილი და ფარისევლებს ეს რა თქმა უნდა არ შეეძლოთ ამის გაკეთება, სრულიად განსხვავებული რელიგიური შეხედულებების შედეგად ჩნდება პირველი უკმაყოფილობები მათი მხრიდან, რომლებიც მარლე უკვე ფარისევლების მხრიდან მტრობისა და ფარული თუ აშკარა სიძულვილშიც კი გადაიზარდა და გამოიხატა და წმინდა მარკოს მოციქული შენიშნავს ძირითადად სამ უთანხმოებას, ანუ სამ სერიოზულ ბრალდებას, რასაც უყენებენ ფარისევლები ქრისტეს. ესე იგი, ერთი არის ის, რომ როდესაც ლევი ალფესი მოუწოდა უფალმა შემდეგში მათე მოციქულს, მან თავის სახლში მოიპატიჟა ვიცი ჩვენ უფალი და სადაც მრავალი მეზვერი და ცოდვილი იმყოფებოდა და მათთან ერთად ჭამდა და სვამდა უფალი და ცნობილია, რომ აი ეს ხარკის ამკრეფნი არ უყვარდა იუდეველებს, მათში ხშირად ერის მოღალატეებს ხედავდნენ, ვინაიდან ისინი რომის ხელისუფალს ემსახურებოდნენ, ხომ? აწარმოებდნენ რაღაც საქონლების აღწერებს, ითხოვდნენ გადასახადებს, იდგნენ გზებზე და თუ ხიდებზე და მოკლედ შეწუხებული იყო ხალხი, მით უფრო რომ ეს ადამიანები არანაირ ანგარიშს არ უწევდნენ შინაგან მდგომარეობას იუდეველი ხალხისა და ცხადია ხალხსაც და მით უფრო ფარისევლებს არ უყვარდა ისინი, ვინაიდან ისინი რომის იმპერიის მსახურნი იყვნენ და ფარისევლები მხოლოდ საკუთარ თავს თვლიდნენ მართლება და სუფთება და მოსეს ჯულის გულწრფელ მიმდევრებად, ხოლო დანარჩენი ადამიანები მათი თვალით იყვნენ ცოდვილები და მით უმეტეს ესეთი დამოკიდებულება ჰქონდათ მათ სწორედ აი ამ ადამიანების მიმართაც და აი ამ დროს ეს განთქმული წინასწარმეტყველი ნაზარეთიდან, რომლის შესახებაც ბევრი სმენიათ და ბევრი უნახავთ, ჭამს და სვამს აი ესეთ კომპანიაში, ის მათთან საუბრობს, მათ ასწავლის და ფარისევლებისთვის ეს რელიგიის პროფანაციას ნიშნავს, სამარცხვინო საქციელად მიიჩნევა მათი მხრიდან, ვინც უნდა იყოს ის მოძღვარი და მასწავლებელი, ამ დროს თურმე ჭამს და სვამს მათთან ერთად და რა თქმა უნდა მაცხოვარი ამხელს აი ამ მათ უმსგავსობას, რაზეც კიდევ ვისაუბრებთ. მეორე უთანხმოება გახლავთ მარხვის საკითხთან დაკავშირებული უთანხმოება, მოგეხსენებათ ფარისევლები მკაცრი კანონშემსრულებლები იყვნენ ყველაფერში გარეგნულად, ესეთი იყვნენ მარხვის მიმართაც, ყველა მარხვა, რომელიც აღქმული იყო კანონითა და გადმოცემით, მათი აზრით უცილობრივ უნდა აღსრულებულიყო და ზედმიწევნითაც სიტყვასიტყვიერად და აი ამ დროს რას ხედავენ ისინი, რომ აი ეს ახალი წინასწარმეტყველი, ანუ გულისხმობთ ქრისტეს, ირგვლივ შეკრებილი ადამიანები არ მარხულობენ, ხომ? გასაგებია მათი წუხილიც და შეკითხვაც, რატომ არ მარხულობენ შენი მოწაფეები და ამასაც უნდა, რა თქმა უნდა, მიიღეს ჯეროვანი პასუხიც. მესამე უთანხმოება, ესე იგი, განაპირობა შაბათის დაცვასთან არსებულ საკითხებმა, ეს ერთგვარი ტაბუ გახლავთ ძმამ და დანუ ებრაელი რაბინიზმისა
სადაც არანაირი განდგომა დადგენილი წესიდან არ დაიშვება, ეს კარგად გამოჩნდა მრავალგზის ფარისევლების მხრიდან. აი მოვიყვანოთ თუნდაც მაგალითები, როდესაც ლუკა მახარებელი მოგვითხრობს განღვეულის განკურნების ისტორიას, რომელიც შაბათს განახორციელა უფალმა. ფარისევლების შეხედულებით ძმაუნდა დანო, შაბათს არ შეიძლებოდა არც ცეცხლის დანთება, არც ლოგინის გაშლა ალაგება, არც კერძის მომზადება. იუდევლებს ამ დროს იმის უფლებაც არ ჰქონდათ, რომ თავისი ორმოში ჩავარდნილი სახედარი მაგალითად ამოეყვანათ, ანდა თავის დასაცავად ხელი ზეაეწიათ და თუნდაც მის სიცოცხლეს საფრთხე დამუქრებოდა. მაგრამ თუმცა ეს უკანასკნელი შეიცვალა მაკებელთა მიერ, მას შემდეგ, როდესაც ვიცით ეს ისტორია, სადაც ომში სულ ტყუილ უბრალოდ ამოწყდა ათასობით ებრაელი, იმიტომ რომ მათ შაბათ დღეს არ აიღეს მახვილი ხელში და მას შემდეგ იუდეველებმა ნებადართული ჰქონდათ თავის დაცვა აი ამ დღეს და შაბათ დღეს იუდეველებს ასევე აკრძალული ჰქონდათ მოგზაურობა, ან გზაში მყოფს გაეგრძელებინა მსვლელობა, ვიდრე მზის ჩასვლამდე ის აუცილებლად უნდა გაჩერებულიყო. ამიტომ მაცხვარმა, როდესაც განკურნა ეს 38 წლის განმავლობაში უძლურებაში მყოფი განღვეული, სწორედ შაბათ დღეს გააკეთა ეს, ისევე როგორც სხვა შემთხვევაში ხელი ჰქონდა გამხმარი ადამიანს და ის განკურნა, ასევე ვიცით შობილგან ბრმა განკურნა სწორედ შაბათ დღეს და ეს მაცხვარი ამას შეგნებულად აკეთებს, რათა აჩვენოს მათ, რომ ჯული ითხოვს არა სიტყვას შესრულებას, არამედ მის სულიერ შინაგან აღსრულებას და რომ სიყვარული გაცილებით უფრო დიდია ვიდრე გარეგნული ფორმა. უფალის ჯულის სიტყვით გაგების ნაცვლად ძმაუნდა დანო მის სულს აღადგენს, ხომ? და რომელიც დიდი ხნის წინ უკვე დაივიწყეს იუდეველებმა, რამე თუ მხოლოდ აი ამ ჯულით გარეგნულად აღსრულებას მისდევდა ისინი და მხოლოდ ამაში ხედავდნენ ისინი გადარჩენას. და მაგრამ ასეთი ჯულის შესრულება ათავისუფლებდა ხალხს მათი ზეგავლენისაგან, ძმაუნდა დანო, რომელსაც ისინი იყვნენ დაჩვეულნი. ანუ ჩვენ გულისხმობთ იმ მდგომარეობას, როდესაც ქრისტე აკეთებს აი ამას შაბათ დღეს. ანუ მათი ძალაც ხომ სწორედ აი ამ განუწყვეტელ თვალყურის დევნაში იყო. იმისა, რომ აი ამ ხალხის ზედმიწევნითი შეესრულებინათ და ესე იგი ჯული და მათ მიერვე აი ეს დადგენილი ჯული და ეს გარეგნული წესჩვეულებები და რიტუალები და მათ მიერ დადგენილი ეს ფარისევლების მიერ დადგენილი ზედმიწევნითი კანონები, რომლებიც მხოლოდ გარეგნულად სრულდებოდა, მათ შეეძლოთ, ესე იგი უფლება ჰქონდათ, რომ ნებისმიერ დროს ჩარეულიყვნენ ადამიანის ცხოვრებაში და ამითი, რა თქმა უნდა, გარკვეულ ზეგავლენას ახდენდნენ ადამიანებზე. ხოლო როდესაც მაცხოვარი გვთავაზობს აი ესეთ დამოკიდებულებას შაბათ დღეს, ისინი, რა თქმა უნდა, აღშფოთებულნი არიან, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ადამიანებს უფრო თავისუფალი არჩევანის უფლება ეძლევათ და ყოველთვის შეეძლოთ უკვე სიკეთის კეთება და არა მოქცეულიყვნენ ამ მოაზრო ჩარჩოებში, რომელიც მათ ფარისევლებმა დაუდგინეს. რა თქმა უნდა, მაცხოვარი სულ სხვაგვარად უდგება მოსეს ჯულს და მის დადგენილ ჯულს, ის ამბობს, რომ არა მოვედ დახსნად ჯულისა, არამედ აღსრულებად, ხომ? და მაცხოვარი უშვებს ცვლილების დაშვების შესაძლებლობას, მაგრამ თავად წმინდა წერილის სულის კვეთების დაცვის ფარგლებში. ამას ხაზი უნდა გაესვას. ამრიგად მაცხოვარი არა ერთგზის არღვევს ფორმას, ხედავ ჩვენ, ხომ? დავუშვათ და შაბათის დარღვევის ფორმას, მაგრამ იცავს მის შინაგან სულს, შინაგან სულის კვეთებას და შემდეგ ბრძანებს, რომ შაბათია ადამიანისათვის და არა ადამიანის შაბათისათვის, ხომ? ეს შესანიშნავი სიტყვებია და ეს იმას ნიშნავს, რომ ეს გარეგნული ფორმა კარგია, ფასეულია
ცხადია, მაგრამ ყოველივე აზრს კარგავს, როცა ის კარგავს კავშირს ცოცხალ სულთან, სულიერებასთან. ამ დროს ლოცვაც უნაყოფო ხდება, თუ ის მხოლოდ გარეგნულად აღესრულება, თვითკეთილი საქმეებიც და ადამიანი მასში მთელი სულითა და გულით არ მონაწილეობს, ცხადია ეს ყველაფერი რჩება გარეგნულად და შინაგანად არ აღწევს ადამიანის გულში, შესაბამისად არც ღმერთამდე აღწევს ესეთი სიკეთე. და თუ ჩვენ კარგად გავიაცრებთ ძმაუნდადანო მაცხოვრის ხედვას, მსოფლხედვას, ძირითადად რელიგიას და რელიგიურ ცხოვრებაზე, ჩვენთვის გასაგები იქნება პასუხი იმ უთანხმოებისა, რომელიც ჰქონდათ ქრისტეს მიმართ ფარისევლებს. და როდესაც ფარისევლები ბრალს დებენ მაცხოვარს იმაში, რომ ის მეგობარია მეზვერეებისა და ცოდვილებისა, უფალი მათ მიუგებს, რომ არა უხს ესე იგი ჯამთელებს ხომ მკურნალობა, არამედ სნეულთა, არა მოვედმე წოდებად მართალთა, არამედ ცოდვილთა სინანულად. აი ეს არის მთავარი ძირითადი სათქმელი შინაგანი სულიერი მდგომარეობის და ხომ ის გარეგნული ფორმა, ის გარეგნული სიმართლე, რომელიც ახასიათებდა ფარისევლებს, სინამდვილეში სულ არც არ იყო სიმართლე, სულაც არ იყო სათნო ღვთისთვის. ეს კარგად ჩანს ყველა მხრიდან, როგორც შაბათის დაცვის მხრივ, ისევე მათი სიკეთეებისა და გავიხსენოთ ფარისევლის და მეზვერის ლოცვის მდგომარეობები, მათი შინაგანი მდგომარეობა კარგად გამოხატავს ეს, როგორი იყო ფარისეველი, რომ თითქოს და ყველაფერს აკეთებს გარეგნულად, ამით ტრაბახობს, იქებს თავს, მაგრამ ამავე დროს ხედავთ, რომ მისი სული აბსოლუტურად უცხოა, მისთვის ის ვერ ხედავს საკუთარ ცოდვილობას, საერთოდ დაბრმავებულია სულიერად. როცა ამ დროს მეზვერე მხოლოდ ერთი სიტყვებით ღმერთო მილხინე მე ცოდვილს ამას და შემიწყალე, ამითი ამბობს ყველაფერს, რომ მისი სულს სჭირდება გადარჩენა, რომ მას სჭირდება ღვთისწყალობა და შეწევნა და სხვა არაფერი. და ყველაზე ძვირფასი ძმაუნდადანო უფლისათვის არის ადამიანის სული. ამიტომ აი ეს რელიგიური მასწავლებლების ვალდებულება სწორედ იმაში მდგომარეობს, რომ ეს დამძიმებული ცოდვით სული გაანათლო, განკურნოს, დაუბრუნოს მას შინაგანი სულიერი ცხოვრება და საბოლოო ჯამში დაუბრუნოს ის შემოქმედ ღმერთს, ვისიც არის ეს შექმნილი, ვის მიერაც არის შექმნილი და იმ პატივის და დიდება დაუბრუნდეს, რომელიც წესით ეკუთვნის ადამიანს ღვთისაგან. არ არის საჭირო ისეთი მასწავლებლები ძმაუნდადანო, რომლებიც არ ფიქრობენ აი ამ სულიერ მარადიულზე, რომელიც მხოლოდ გარეგნულად აფასებენ და თუ ის ფიქრობს, რომ დარჩეს ვითომ და მართალთა და უმწიგლო ჯგუფის წარმომადგენლად, როგორც ამას ფიქრობდნენ ფარისევლები და ესეთი ფარისევლები დღესაც ბევრნი და მრავალნი არიან, მაშინ ის, რა თქმა უნდა, უსარგებლოა და ვერ ასრულებს აი ამ თავის სულიერ და რელიგიურ ვალდებულებას. და შეკითხვაზე, რომ რატომ არ მარხულობენ შენი მოწაფეები, მაცხოვარმა ესეთი პასუხი მიუგო, რომ ვერ ხელეწიფების ძეთა სიძისა და ვიდრე სიძე იგი მათანა არს მარხვად, არამედ მოვლენან დღენი, ოდეს ამაღდეს სიძე და მაშინ იმარხულონო. ხომ ეს შესანიშნავი პასუხი გახლავთ, ანუ მარხვა არ შეესაბამებოდა ძმაუნდადანო მოწაფეების იმჟამინდელ განწყობილებას, როდესაც ქრისტე მათთან იყო, ხომ? მარხვა ნიშნავს მწუხარებასა და სინანულის გამოხატულებას, მაგრამ ჯერ სიხარულის ჟამია, ხომ? ჯერ მაცხოვარი მათთანაა, ვინაიდან მათთან ქრისტეა და შესაბამისად აი ეს სიხარული მათ ავსებს დადგება დრო, როდესაც უფალი ამაღლდება ზეცსა და მაშინ ცხადია იმარხულებენ და ამისი მაგალითები თავად უფალმაც მოგცა ჩვენ, როდესაც ფაქტობრივად 40 დღის განმავლობაში არაფერი უჭამია და ეს მარხვი გამოხატა ამითი უდიდესი მარხვის ასკეტური მდგომარეობა, ამიტომ ვერავინ ვერ იტყვის, რომ მარხვა არასრულებდა მაცხოვარი ან არ მოუწევდა მარხვის შესრულებისაკენ თავის მოწაფეებს. და ამას ჩვენ ვხედავთ შემდეგ უკვე თავად მოციქულთა ცხოვრებებში მათი მოწაფეებისა და საერთოდ წმინდა გადმოცემა
ამას უდიდესი სწავლება არსებობს მარხვის შესახებ, რომელსაც ჩვენ დღემდე ვასრულებთ. და ბოლოს ფარისევლები ბრალსდებენ უფალს და მის მოწაფეებს, რომ ისინი შაბათ დღეს ჭამდნენ ხორბლის თავთავებს, ხო? მაცხოვარი კი მათ ახსენებს ძმაოდანო დავით მეფის ისტორიას. შეგახსენებთ ამ პერიოდს, როდესაც ეს არის დავითი, როდესაც საულისაგან იმალება და ესეთი სამღვდელოდ გამზადებული პურები, უდიდესი სიწმინდე გახლავთ ის და ვერავინ უცხო აი ამ მოსის ჯულის თანახმად ვერ შეეხებოდა აი ამ პურებს, მაგრამ დავით მეფსალმონემ დაარღვია ეს დადგენილება და დაარღვია იმიტომ, რომ წინააღმდეგ შემთხვევაში მას შიმშილით სიკვდილი ემუქრებოდა და უფალი არ საყვედურობს დავითს, ვინაიდან კანონმდებლობა გულისხმობს ადამიანისათვის სული სარგებელის მოტანას. აქ ამას ხაზი უნდა გაესვას, ხოლო სადაც მისი სიტყვა სიტყვიერი შესრულება ცხადად ავნებს ადამიანს, ის რა თქმა უნდა და შეიძლება არ შესრულდეს, ან რაღაცნაირად შეიცვალოს იმ მომენტისთვის, კერძოდ იმ მომენტისთვის გულისხმობ ჩვენ. ასევე არ შეიძლებოდა მოციქულების დადანაშაულებაც ძმაოდანო იმის გამო, რომ მათ შიმშილის გამო, სწორედ რომ საჭიროების დაარღვიეს შაბათი, ვინაიდან შაბათია კაცისათვის და არა კაცი შაბათისათვის, ხომ? ამიტომ ეს გარეგნული დარღვევა შინაგანად სულაც არ არღვევდა წესებსა და კანონებს და ფარისევლებისთვის კი პირიქით იყო. ადამიანი იყო შაბათისთვის და არა შაბათი ადამიანისთვის და ის შეიძლება მომკვდარიყო კიდე შიმშილით, მაგრამ სჯული თითქოს და უნდა შეესრულებინა. და განმარტებისთვის შემდეგი მაგალითი შეგვიძლია ჩვენ მოვიყვანოთ, როდესაც აი მაგალითად ავიღოთ არქიტექტორი იწყებს ტაძრის შენებას, ის პირველ ყოვლისა აი მხარაჩოების აკეთებს, ხომ? ამის გარეშე სამუშაო ვერ შესრულდება. შეიძლება რამოდენიმე რიგი ქვისა დააწყო, მაგრამ შემდეგ ვეღარ იმუშავებ თუ არ დააწყო ხარაჩო, ხომ? და ხარაჩო გვაძლევს ჩვენ საშუალებას ვაწარმოოთ ეს სამუშაო მაღალ სიმაღლეებზე და რაც უფრო მაღლა აღსასრულებელი, მით უფრო მაღალი ხარაჩო გვესაჭიროება და ხოლმშენებლობის დასრულების შემდეგ შეიძლება ამ ხარაჩოს მოხსნა. და მამები ასეთ რამეს განმარტავენ, რომ ხარაჩო ეს არის ის წესები და კანონები გარეგნული მოქცევისა, რომლებიც აუცილებელია ადამიანისათვის, მათი ამოცანა სულის აღზრდაში, აი ამ ხელშეწყობა, მასში ღვთის ტაძარში ტაძრად აშენება, რაც სულიერი მუშაკობის ძირითადი მიზანი გახლავთ და საჭიროა ხარაჩო, ვკითხულობ ჩვენ, ცხადია საჭიროა, ვინაიდან მათ გარეშე ტაძარი არ აშენდება. ანუ საჭიროა წესგანგება, კანონები, რა თქმა უნდა საჭიროა, მათ გარეშე არაფერი არ იქნება, მას გარეშე ქაოსი ისადგურებს ადამიანის სულში და რა თქმა უნდა ინგრევა ყველაფერი. და როგორც ხე ზრდასთან ერთად საჭიროებს, რომ მის გვერდით იყოს ჯარჭობილი ჯოხიც, რათა არ წაიქცეს ის, ასევეა ეს ხარაჩოს ფუნქცია, ანუ კანონმდებლობის ფუნქცია. მაგრამ საკმარისი როდია მხოლოდ აი ამ ხარაჩოების აგება, ანუ მხოლოდ გარეგნულად ფორმის შესრულება, როგორც ამას აკეთებდნენ ფარისევლები, მაგრამ შინაგანად აბსოლუტურად არ აშენებდნენ ტაძარს. ანუ ეს გარეგნული კანონები ჰქონდათ, მაგრამ შინაგანის სულიერი ცხოვრება აბსოლუტურად არ შეესაბამებოდა მათ გარეგნულს. რა თქმა უნდა, უაზრობა ააგო ესეთი ხარაჩო, ხოლო ტაძარი არ ააგო, თავისთავად ისინი უსარგებლო იქნებიან. ასეთივე იყო სწორედ აი ამ ფარისევლების დამოკიდებულება, მათი კანონების შესრულების მცდელობა და სურვილი. კარგად უნდა გვახსოვდეს, თუ მაცხოვარია ყოველივეს ცენტრი ადამიანის სულიერი ცხოვრებისა და მან უნდა იმეფოს ადამიანში, მაშინ ქრისტიანის პირველი დანიშნულება გახლავთ საკუთარ სულში ააგოს ეს ღვთის ტაძარი, ანუ განვიწმინდოთ ჩვენ ცოდვებისაგან, აღზარდოთ სული, მოვამზადოთ უფალთან შეხვედრისათვის და ეს გახლავთ ის ძირითადი ჩვენი
საზრუნავი ძირითადი რათა მისანი მივახციოთ. აქეთკენ უნდა იქნეს მიმართული ადამიანის მთელი ძალისხმევა და ყურადღება. მაცხოვარი ბრძანებს, რომ ეგზალენით თავთა თქვენთა და ცომისაგან ფარისეულთა, რომელი არის ორგულობა. ეს სიტყვები არის პირდაპირ ხილება აი ამ სულისკვეთებისა. ანუ ვეგზალოთ უნდა ჩვენ ცომისაგან ფარისეველი, საფუარისაგან ფარისევლებისა, ხო? რა არის ის? ესე იგი ორგულობა, ხო? პირფერობა. და როგორ იმკვიდრებს ესეთი ორგულობა და პირფერობა ჩვენს გულში ადგილს? ის ჩდება მაშინ ძმანდა დანო, როდესაც ადამიანის ეს მთავარი საზრუნავი არა ღმერთი, არამედ აი ამ ქვეყნიური ყოფა ხდება და როდესაც რელიგია არის საშუალება აი ამ მიზნის მიღწევაში, ამ დროს იკარგება ჭეშმარიტი ღვთისმსახურება და ადამიანი იწყებს თამაშს. აი ეს სულისკვეთება არის, ხდება ჩანაცვლება შინაგანის გარეგნულით და ხშირად ეს შეიძლება ზარმაცობის შედეგად ხდებოდეს, ადამიანი იწყებს ღმერთის მოტყუებას. ანუ თავიდან შეიძლება სინდისი ქენჯნიდეს მას, მაგრამ თუ არ მიაქცია აი ამას ყურადღება, ადამიანი იოლად მიემსგავსება ფარისევლებს და როდესაც ადამიანს არ გააჩნია ძმანდა დანო ეს შინაგანი სიხარული ღმერთთან ურთიერთობისა, ნებით თუ უნებლიეთ ის შემდეგ ცდილობს აი ეს უმაღლესი სიხარული ჩაანაცვლოს აი მე სხვა სიხარულით, სხვანაირად, ანუ სხვაგვარად ეს მსახურება უაზრობა რჩება და ამიტომ ამის კომპენსაციას, ასე ვთქვათ, ადამიანი პოულობს ამ ქვეყნიურ დიდებაში, საყოფაცხოვრებო სიამტკბილობაში, რომელსაც ის იღებს აი ამ ადამიანებისაგან, ესე იგი მოჩვენებითი სიწმინდის გამო და აი ამ პერიოდიდან იწყება აი ამ პირფერობისა და ორგულების პირველ პლანზე წამოწევა, ხომ? და რა ხდება აი ამ დროს? კარგად წარმოაჩენს ის საკუთარ თავს, გარეგნულად რელიგიურ მოთხოვნებსაც კი ზედმიწევნით ასრულებს, მაგრამ შინაგანად ცარიელი, ორგულია, ხშირად მრისხანე, ამპარტავანი, გამკითხველი, კაცთმოძულე, შურიანი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ეს ყველაფერი შიგნიდან აქვს ჩაბუდებული, მაგრამ გარეგნულად ხედავთ, რომ ფარისევლების დამოკიდებულებას, რომ აი ათეულს შევწირავ ვიძახის, ხომ? ფარისეველი ლოცვის დროს სიკეთეს ვაკეთებო, ანუ და არ მავიწყდებაო ჯულიო და არ ვარო ვითარც ის მეზვერე და ცოდვილიო. ანუ ამითი ის პირდაპირ მიანიშნებს აი ამ სულისკვეთებას, რაზეც ვსაუბრობ ჩვენ, რომ მას არ მიაჩნია თავი ცოდვილად და პირიქით ყველაფერს ასრულებს და ამ დროს იღუპება. ამრიგად ფარისეულობა, აი ან ეს რელიგიური პირფერობა სრული სიყალბეა, ვინაიდან ადამიანი აქ ცრუობს ღმერთის წინაშე, ადამიანების წინაშე და საკუთარი თავის წინაშეც და მაგრამ უნდა ვიცოდეთ, რომ ვერასდროს ვერ მოვატყულებთ ჩვენ ღმერთს, ვერავის ვერ მოვატყულებთ და ეს იქნება პირდაპირ ჩვენი სამხელი ღვთის წინაშე, როდესაც წავდგებით, ამიტომ უნდა ვიცოდეთ, რომ არანაირი პირფერობა, ორგულობა აი ამ საკითხებთან დაკავშირებით არ არის მართებული, ეს არის სიცრუის სული, რომელიც იმკვიდრებს ადამიანში და ჩვენ შემთხვევით არ ვამახვილებთ აი ამ ფარისევლების შინაგან მდგომარეობაზე ყურადღებას, იმიტომ რომ ესენი დღესაც როგორც შეიძლება არასდროს გაძლიერებულია და მისი გარეგნული შესრულება უფრო კარგად ჩანს, ვიდრე მისი შინაგანი. დღეს შეგვიძლია ჩვენ თამამად ვთქვათ ამის შესახებ, რომ გარეგნულად უფრო მეტად ვასრულებთ, ვიდრე შინაგანად. ჩვენ დავკარგეთ შინაგანი ლოცვა, ჩვენ დავკარგეთ შინაგანის სულიერი ცხოვრება, დავკარგეთ მისდამის სწორი დამოკიდებულება. რამდენად შორს ვართ ჩვენ არათუ წმინდა მამებისა და ძველი დროის მამებისაგან, არამედ თუნდაც ერთი თაობის ადამიანების წინა სულისკვეთებისაგან, ხომ? როგორები იყვნენ ისინი და
როგორი პატივისცემა, შინაგანი გზაულება და გრძნომოსილება, ჩანდა და სიყვარული და სტუმართმოყვარეობა და ასე შემდეგ, ზოგადად ზნეობა და როგორი სახეცვლილება ხდება ამ ბოლო 10 წლეულების განმავლობაში. ეს ყველაფერი გვაფიქრებინებს ჩვენ საით მივექანებით და ამავე დროს უნდა გვახსოვდეს, რომ ღმერთს მიერ ყველაფერი არის შესაძლებელი, ოღონდ ადამიანმა ცხადია უნდა ისურვოს სულიერი ცხოვრება და სწორად წარმართოს ის.